რომ ფხიზელზე რაც გაგვიკეთებია, ანუ ყველაფერი კარგად რო აზროვნებ რა, ყურსაც რო კარგად, ყურიც რო კარგად აღიქვამს და დევარი მთვრალზე აგიჩქარდა თუ ფხიზელზე? დევარი აი ისე აგვიჩქარდა. ვაფშე იდეაში არ ვაპირებდით მაგ სიმღერის ასე გამოცემას რაღაც და აი ძალიან მთვრალები მივედით მე და საბა აი ჩემთან ოთახში. და პროსტა პროექტში შევედით შემთხვევით დევარის პროექტში და ანუ თავი დავარტყი თუ ხელი არ მახსოვს რა და მერე პლეიზეც დაგვეჭირა თან, ანუ თავისით გააკეთა რა, ემპტორმა დაჭერა და უცებ პამ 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 და ცოტა მეთქი ეგ. დაახლოებით აი თუ საიდუმლო არ არის რამდენი აი რამდენით ააჩქარა? 200 BPM არის და ხო და აი რამდენი იყო იქ ალბათ? 80 ხო რა, ძალიან დუმერული რავი რა ანუ თან თან ძალიან მათ შორის ძალიან ლამაზი არის ნელიც. არა, ჯერა. აი ულამაზესია, მაგრამ შეუძლიათ ჩვენ YouTube-ზე მოსმენა შესაძლებელია. აკუსტიკური ვერსია არის ხოლმე, კაი, ასე გვიდევს. ხო. ხო და ეგ ხო ეგ შემთხვევით ძალიან ხშირად, ან თქვენც გიყვართ ეხლა რაც შეგატყეთ დღეს და მეც ვამბობ ხოლმე ეგრე, რომ აი ეგ შემთხვევით ხდება, არ ვიცი, მე არ დამიწერია ეს სიმღერა, რაღაცა, არ ვიცი, აი ხო, მაგრამ რეალურად ხო არის ბოლომდე ეგ შემთხვევითობა თუ ანუ თან შემთხვევითობაა ვითომ. თან შემთხვევითობაცაა, მაგრამ მაგრამ რაღაცა სხვაც არის რა. შენ გახარ, შენ ზიხარ იქ და შენ თუ არ მოგეწონება დააგდებ ტემპს რა ყველაფერს. ანუ მთლად ეგრეც არ არის რა. ანუ შემთხვევით ყველა ვერ დაწერდა მდევარს. ამის თქმა მინდა.